მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000 ისევ. ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და აღწერაში გიმოჩენთ პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 7% ზემოდან. ხო, მოდი ახლა გავუშვათ ჩვენი, აი სტანდარტული როგორც ვხსნიდით ხოლმე ადრე, აი ეგეთი кейსები მივახსნათ და ვნახოთ რა გამოგვივა. ნუ ფეივორიტები, ანუ რა. მე მანამდე ერთ ორ წყალს ვალევ. კი ბატონო, ეს თან ანუ ზვარდება. შემდეგი მოდი გავხსნათ Galactic Face-ი ორი ცალი. მოკლედ, არავითარ შემთხვევაში არ აგდებს რამდენი ხანია უკვე თან Skin Club-ზე ხალხო, აი რამდენი ხანია არ აგდებს ექსკლუზივს. რატო? არ ვიცი. თქვენც ეგრე ხართ, კომენტარებში დაწერეთ. ვინც ხშირი სტუმარი ხართ Skin Club-ის. ო, ეს კაია. ეს ორი კაია. აბა, შემდეგი ვნახოთ. მოსთესფერედი გავხსნათ, მოდი ორი ცალი. პროფიტია. სხვათა შორის რაღაცა ყველაფერი პროფიტში გვაქვს და რა ხდება? აბა ეს კაგოდი ორი. ყველაფერი ორ-ორი უნდა ხსნა რა. აი აქ ექსკლუზივი რო დაგვიგდოს, კაი იქნება. აქ უკვე 20,000 ქულაზე წავსულ ვართ. ხო, აქ პროფიტი არ იქნება. დოპლერ ფაითი, ესეც ორი ცალი, ბარემ. ეს რა ღირდა ეს кейსი? ნუ, აქაც პროფიტი ქონდა. კაი, მელშტორმი ერთი. ამას ხშირად აგდებს სხვათა შორის აგერ. მაგრამ ჩვენ დაგვიგდო well-worn-ი კოდრედი, ეს იაფი ეღირება შედარებით, იმიტომ რომ ბანძი ხარისხია. მოდი ეხლა რა გავხსნათ, აბა? აი 205 დოლარი გვაქვს. ეს ოთხი უკვე შედარებით ამებთან უკვე ბევრად ძვირი ღირს. მოდი ერთი გავხსნათ, რომელი, ოღონდ არ ვიცი. კაი, ესა მესა გადის ესა, ესა მესა გადის ესა, ესა მესა გადის ესა. ანუ Diamond Skins-მა გაიმარჯვა. და ერთი кейსიც გამოგვივა, რომ გავხსნათ რამე 70 დოლარიანი და მერე უკვე აპგრეიდშიც გამოვცდით ჩვენ ბედს. Crimson Web-ი Gut Knife-ი იაფი ღირს 74 დოლარი. 70 დოლარად რა გავხსნათ? მოდი რა ვქნათ, იცი? 10 დოლარიანი რამე გავხსნათ და კი არა, გავყიდოთ რაც დაგვიგდო. მაგრამ არ გვაქვს არაფერი 10 დოლარიანი. აი ამას გავყიდი. მოიცადე? ჯერ ვნახოთ ნაიფი რა ღირს. შენ რო გაიაფთა 81 დოლარი. 4 დოლარი, ანუ აი აქ ეხლა ჩვენ შევალთ და 2 დოლარიან ვაუჩერებს ვიყიდით ორ ცალს. 1, 2. ვსო, მშვენიერი. ეხლა გავხსნით უკვე кейსს. Knife case. მეღა დავები ბიჭო შენ. აბა წავიდე. აქაც რო გაისროლოთ ვაფშე მაგარი იქნება. ნუ ყველგან პროფიტი ქონდა თითქმის და აქ არა. აუ, აქ ემერალდი იყო გვერდზე, რა ღირდა ეგ? 1600 დოლარი. ნუ უფრო ძვირადო მეგონა. იაფია. კარგი, ეხლა შევიდეთ აპგრეიდში და ვნახოთ ჯერ რამდენი დავაგდეთ დღეს. აი აქედან დაწყებული, აი ესენი ჩავდოთ. სხვათა შორის კაი დროპები გვქონდა, 1100 დოლარი, ანუ პროფიტი გვაქვს ხვდებით, ხო? პროფიტი რადგან გვაქვს, მოდი ესენი ამოვიღოთ. და პირველი, მოდი 100 დოლარი 2x-ში, პროსტა გავუშვებ, აი მარჯვნივ დავტოვებ, დაჟე არ შევეხები და ვნახოთ სად გავუშვებს და ამის მიხედვით უკვე შემდეგი ეს ვერ დავაგდეთ. ეხლა უნდა გავრისკო, იმიტომ რომ ვინც არ რისკავს, ის შამპიონურს არ სვავს, როგორც იცით. ეხლა უნდა გავრისკო და აი ეს ყველაფერი ჩავდო. თან რამდენში იცით? 3000 დოლარში. ეს ხო 2000 ისეთი სტავკა გვაქვს. არა, ეხლა 3000 მინდა. იყოს ეს ვექტორი new M4 90. ანუ დაგვიგდო აქ. აი ყველა პონტში ეხლა ხომ არ ჩვენ აი აქ დააგდოს. აი არ იმედი არ ვინანებ და აი ესე ჩამოვწევ ოდნავ და მოდი გავუშვათ. არ დავარდა. იმედი არ ვინანებ თქო რომ ვთქვი ხალხო. ესეთი რამე ვაფშე გინახავთ? რატო ვთქვი იმედი არ ვინანებთ მეთქი? რატო ამომივიდა ეგ პირი? რატო გადავწყვიტე ვაფშე რომ ჩამომეწია? აუ რა ბანძი ვარ, რა მაგარ დროპს ვაკეთებდი არა და იმენა კინო იქნებოდა. მაგრამ არა უშავს. თქვენ ესე არ ქნათ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხავთ 7%. მე ამ ვიდეოთი დღეს დაგემშვიდობებით და იმედია ჩემზე უკეთ თქვენ გაგიმართლებთ. კარგად იყავით.